Siamono Siachlis Gagasnup, or Novembers, Polklori Sachem Sipocentri, Memgoni Sametsadze, towards the bit, Zalian, Sainteres Ugamopena, Gai Marteba, Esaris, Helonebis, Helnak et Toginebis, Meore, Sartasuriso Festival, Sahelzo de Bit Alt Art Dolt Pilisi, Amao Dres, Tanamedro Helonebis Museum, Shi, Festival Gagzel Debats, Armogin, Amtema Santa Gashi, with Chentri Zalian, Sassiamon, the Gansako Trebus Umreps, Armogin, Julia. Sorokinas, რომელიც ფესტივალის ორგანიზატორი გახლდათ, ასევე მეთოდჯინეები ქეთი ძიძიგური და ემილია ხალილოვი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, ძალიან სასიამოვნოა ასეთი სასიამოვნო თოჯინებთან ერთად დილის დილის ეთერი ძალიან ვთხოვ ჩვენს ოპერატორებს რომ აუცილებლად ანახონ. აი ხელთ მაქვს მე ზუსტად ის პლაკატი, სადაც არის ასახული Art Doll ფესტივალის შესახებ. თუმცა სანამ ფესტივალზე ვისაუბრებდით ძალიან საინტერესო და დავინტერესდი პირადად მე გუშინ და გუშინ წინს კითხულობდი სტატიებს და ინფორმაციას ამ ხელოვნების შესახებ. მინდა მაყურებელს შევახსენო რომ აქ არ არის საუბარი მაინდამაინც საბავშვო თოჯინებზე, ეს არის ხელოვნების ძალიან ძალიან დიდი სფერო. როდის ჩაიყარა საფუძველი, ვინ შეიძლება ეწოდოს ფუძემდებლად თქვათ ამ ხელოვნების მიმართულებაში? Ძალიან ესეთი უცნაური მოულოდნელი კითხვა. მე მგონი რომ თოჯინა ყოველთვის იყო ადამიანის თანამგზავრი. არ ვიცი, ნუ ეს მე მგონი მაგიური არსება ყოველთვის. მაგიური არსება არის ნამდვილად. კი, ნამდვილად ჩემ ცხოვრებაში ეგრეა და დავიდან რო იბადება ადამიანი, მე მგონი ეგრევე თოჯინას აზრი. ეს მაინც განსაკუთრებული თოჯინებია, ვფიქრობ, იმიტომ რომ ის მასალები რითაც ეს მზადდება. კი, რა თქმა უნდა საკმაოდ რთულია და ზოგი მასალა ძალიან პროფესიონალური და რთულად მოიძებნება, რთულად იშოვება, დიახ. Да, ты дрос ჭირდება იმისთვის რომ დაამზადოთ თოჯინა. Ай, ძველ დროს როგორც მხატვრებისთვის ხელოვნების ცალკე სფერო იყო, თქვით, მასალების მომზადება, იმ საღებავების, იმ ნივთიერებებს, რითაც აკეთებდნენ, ალბათ დარწმუნებული ვარ, ამ შემთხვევაშიც ეს მასალების მოძიება ერთ-ერთი რაღაცა შემოქმედებითი სფეროა. ქეთი, თქვენგან რო დავიწყოთ კითხვა, რომელია თქვენი ნამუშევრები, რო გაგვაცნოთ და ასევე რა მასალებს იყენებთ მათ გამოს შესაქმნელად? მე მგონი ხელთმარი ხო მივხვდი, კინესტარ ვიგრძელი მივხვდი, რომ ეს თქვენი იქნებოდა. მე მშო პოლიმერული თიხა არის ასეთი, ძირთადად უფრო მეტად თიხა და ტილო. ნაკლებად ხმარობ ნაჭერს, იმიტომ რომ მაინტერესებს, განათლებით ხატვარი ვარ და ფერთან ურთიერთობას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, უფრო მეტად იხატებიან. ამჯერად გამოფენაზე რაც გამაქვს, ეს იქნება უფრო მეტად ცოტა ქანდაკებისკენ წასული თოჯინები. ორ დარბაზში კეთდება თქვენ აღნიშნეთ გამოფენა, ერთი არის ფოლკლორის ცენტრში, იქ იქნება ჩემი უფრო თოჯინური ნამუშევრები და თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში იქნება აი ამ ტიპის. თქვენ ძალიან საინტერესო აღხსენეთ, რომ თქვენ ტილოზე არ მუშაობთ, ხომ? საინტერესოა რა დარგი, რა უნარები, რა პროფესიონალური უნარებია საჭირო იმისთვის, რომ ასეთი ნიმუშები შექმნა? Ну, აი, ჩემ შემთხვევაში არის ყველაფერი ერთად, ყველაფერი სინთეზია. თოჯინაც, ქანდაკება, ფერწერა, მასალასთან შეხებას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Да, ну, нам მუშაობა დაიწყე პრინციპში იმ სურვილით, რომ მრგვალი ნახატი გამეკეთებინა. თლიანად ვერ ავასრულე ეს, იმიტომ რომ თოჯინას თავისი სპეციფიკა აღმოაჩნდა ძალიან ისეთი გამოხატული, მაგრამ ну, მაინც რაღაცას ვიკმაყოფილებ ჩემ სურვილს, იმიტომ რომ ხატვარს კიდე სხვა ეს აქვს დიდი სახელოსნო რაღაც ეს საჭირო ყოფილი ამის უქოლობის გამო დაიწყე ამის კეთება და 25 წელია ვეღარ მოვეში. ჩვენთან ერთად კიდევ ერთი მეთოჯინი არის და ესენი არის თქვენი, ჩემი არის აი ეს ორი. ეს ორი. და ამ თქვენს რომ გვესაუბროთ მასალებზე. თქვენი ხედვა როგორია? როგორ? მე ძალიან მომწონს ქალბატონი ქეთის ნამუშევრები, ახლა ისაუბრა უბრალოდ გეტყვით აქვე, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა მასალით მუშაობს და ძალიან განსხვავებულია და ძალიან მართლა კი, საინტერესო სინთეზია. კი, საინტერესო ნამუშევრებია. ქალბატონ ქეთის განსხვავებით მე ახალბედა მეთოჯინე ვარ და არც პროფესიით არა ვარ მხატვარი. როდის დაიწყეთ? პირველად დავიწყე 2 წლის წინ, ანუ მივიღე მონაწილეობა, როგორ, ნუ, უბრალოდ დავინახე გამოფენაზე ნამუშევრები, გავიცანი იულია და იმდენად ვიყავი იმ მომენტში აღტაცებული, ჩემთვის იყო აი ძალიან ხელმიუწვდომელი ოცნება შეიძლება ითქვას.
ფიქრობდი რომ აი როგორ შეიძლება ადამიანმა ესეთი რაღაცეები შექმნას და აღმოჩნდა რომ თურმე საოცრებები. ეს საოცრება შეიძლება შენ თვითონაც შექმნა. Da da უკავშირდი იულიას და ფაქტიურად მაგისი მოსწავლეებად. Და ქალბატონო იულია დიდი ბოდიში რომ გაწყვეტით 20 ხელოვანი იღებს მონაწილეობას როგორც ვიცით ხო? აი მონაწილე სხვა მონაწილეებსაც რო ვისაუბრებ. ჩვენ ყავს უცხოელი სტუმრები 14 და 20 მეტი საქართველოს მეთაყვინეები. Ich schon ძალიან მრავალრიცხოვანი არმია ვარ და ასე რომ აი ზოგადად მინდა ამ ხელოვნებაზე ვისაუბროთ იმით რომ მსოფლიოში ნამდვილად ძალიან პოპულარული არის ნამდვილად ძალიან სახელგანთქმული არის თუმცა საქართველოში რამდენად ენიჭება უპირატესობა რამდენად არის ექცევა დიდი ყურადღება ხელოვნებას ამ და ბოლო წლების სადღაც დაახლოებით 3 წელი რაც მეთოჯენობა ძალიან პოპულარული გახდა და ტარდება გამოფენები ფესტივალები ჩვენ ჩავდივარ საერთაშორისო ფესტივალებზე ვატარებთ მასტერკლასებს და ყოველწლიურად ჩვენი რიგები კი მატულობს და მატულობს. Თუ ფესტივალზე როგორ საუბრობთ, როდის ჩაიყარა საფუძველი, იდეა თქვენგან მოდის ალბათ და დიახ. Ну, ერთხელ ერთად გამოფენაზე რო ვიყავი საზღვარგარეთ ესტონეთში და ჩამოვედიათ, რაღაც ძალიან ვაკუუმი ვიგრძენი, რომ ჩვენთან მას პერიოდში სადღაც 2 წელი არ ყოფილა ერთ გამოფენა არც არაფერი და დავგეგმეთ ჩავატაროთ ერთი ძალიან ჩვენი წარმატებული გამოფენა მობრძანდა კულტურის მინისტრი და იყო ძალიან გაოცებული რომ არც კი ვიცოდი რომ საქართველოში ამისთან რაღაცეები კეთდება და იმის მერე უკვე ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს ბატონ მიხეილ გიორგაძიდან და ყოველთვის მხარს გვიჭერს და 2 წლის წინ ესე იგი დაიგეგმა პირველად აი ეს ფესტივალი არდო თბილისი 2018 ძალიან წარმატებული იყო. როგორი გამოხმაურება ქონდა? კი, ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა თვითონ გახსნაზე, ძალიან ბევრი დაინტერესება იყო საზოგადოების მხრიდან და ძალიან, ну, მადლობელი ვარ, რომ ყველა ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩენა და მობრძანდა და ასე რომ, ну, გადავწყვიტეთ, რომ მამას კონოდა გაგრძელება და აი წელს ჩვენ ვატარებთ უკვე მეორე საერთაშორისო თოჯინების. სადაც უკვე უცხოელი ხელოვანები მიიღებენ მონაწილეობას, რომელი ქვეყნებიდან არიან? ჩეხეთი, ესტონეთი, ლატვია, უკრაინა, აზერბაიჯანი, რუსეთი. და ქალბატონო იულია, მათი დაკავშირება, როგორ თქვენ დაუკავშირეთ თუ ისინი დაგიკავშირეთ? იქიდან გამომდინარე, რომ მე თითქმის, ну, არც ერთ სერიოზულ გამოფენას არ ვტოვები და გავდივარ საზღვარგარეთ, ვიცნობ უკვე პირადად ჩემი პირადი მოწვევით. დიახ, ჩემი პირადი მოწვევა და რა თქმა უნდა უკვე კულტურის სამინისტროს მერის ტურისტული ეროვნული დეპარტამენტის ადმინისტრაციის მხარდაჭერით უკვე ორგანიზება მოხერხდა ამ ყველაფრის. ასევე ჩვენ ვართ პარტნიორები ფოლკლორის ეროვნულ ცენტრთან და ერთობლივად ვატარებთ ამ ფესტივალს. კეთისა მექნება უფრო სახასიათო შეკითხვა, შეიძლება ცოტა რთული, მაგრამ თქვენი ინტერპრეტაცია მაინტერესებს. რამდენად აისახება ხოლმე, თქვათ, მიმდინარე მოვლენები, სოციოეკონომიკური მდგომარეობა, პრობლემატიკა, თქვათ, თქვენს ხელობაში? თუ შეიძლება რაღაცნაირად? არა, ჩემ ხელობაში ნაკლებად, იმას არ ვიტყვი, ძალიან სუბიექტურია ჩემ შემთხვევაში. ეს ძალიან ესეთი, აი როგორც ნახატთან ესეთი დამოკიდე, მე რაღაცნაირად არ ვეხები ამ რაღაც. მე მგონი უნდა მივაჩვიო ჩვენი საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენთვის მაინც ეს ახალი რაღაცა. Ну, არ ტარდება იმდენად ხშირად, რომ და ჯერჯერობით არა გვაქვს, ну, ისე ვთქვა, კულტურა ყიდვის. ჯერჯერობით ძალიან ნაკლებად იყიდება საქართველოში, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ანუ ჩვენ უნდა გავხადოთ ეს ხელობაც პოპულარული და მოთხოვნადი და აი ზუსტად მაგიტომაც უნდა მობრძანდნენ და დაესწრონ და საკუთარი თვალებით იხილონ ეს სილამაზე. სამომავალ გეგმებზე აუცილებლად უნდა გკითხოთ, რას გეგმავთ მომავალში, ალბათ უკვე გაისაც იქნება. კი, აუცილებლად გვინდა რომ ეს ფესტივალი გაგრძელდეს, გახდეს ტრადიციული და კიდევ უფრო მასშტაბური. დიახ, ფიქრობთ თუ არა რეგიონებიც რომ მოიცვათ და თუნდაც ეს ძალიან კარგი იდეა. ნამდვილად ვაპირებდით, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო არ მოხერხდა, მაგრამ ვაპირებდით კულტურის ფოლკლორის ცენტრს აქვს კიდე ფილიალი, როგორც ვიცი ოზურგეთში. დიახ, და იქაც გვინდოდა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არ მოხერხდა. ქალბატონ ემილიასთან ექნება შემდეგი შეკითხვა, თქვენთვის თქვათ რო გითხრათ ერთ-ერთი ნამუშევარი, რომელსაც ყველაზე მეტი დრო დაჭირდა შექმნისთვის და ზოგადად საშუალოდ რა დრო ჭირდება ხოლმე ასეთ ნიმუშში შექმნას? ხო, საინტერესოა ნამდვილად. მე ვიცი რომ საკმაოდ შემოტევადი და საკმაოდ
Schramatevadia, Sascha Oterti, Namuschevris Schektas, Albert Terti, Tve, Minimum Cirdeba, Romiro, Isschedegi, Ratschengin, der Handhan Scheleba, Samit Vetkavides, der Isschedegi Armiro, Armogets Onosta, Esarikos Schentuis, Israt, Sabolo, Produkte und Airogots und der Gamoi Urabodes. Scheleba und Irashiga geht, Utsep, da ist Gott geht, es ist absolut rat, Schesadelpedia. Ich bin konkret aus dem Handy. Sazrubs, Parglips, Gastes, der Iros, Zalian, Popularul, Dargit, Trans, Quaranashi. Der Trenukwegu, Schemat, Gewariot, Namlot, Amphelo, Dargis, Mimartulabit, Gisrub, Zalian, Dizarmat, Ebas, Amdizakmashi. Dede Madlova.